ეთერში ახალი 24 ჩვენში მიმდინარე მოვლენები მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში ანტისახელისუფლებო აქციები ტრადიციულად მასობრივი დაპატიმრებით დასრულდა. ორივე ქალაქში არცის ორგანიზატორი მოძრაობა სტრატეგია 31 იყო, რომელიც 2009 წლიდან ყოველთვის 31 რიცხვში მართავს საპროტესტო აქციას. აქტივისტები სიმბოლურად კონსტიტუციის 31 მუხლის დასაცავად გამოდიან, რომელიც შეტრებისა და სიტყვის გამოხატვის თავისუფლებას ითვალისწინებს. Юлия Тимошенко Харковის საავადმყოფოში სამედიცინო პროცედურის ჩატარებაზე ისევ უარი თქვა. მიზეზი ვიზიტორებთან შეხვედრისას კონფიდენციალურობის უფლების დარღვევა გახდა. ექსპრემიერის ადვოკატის განცხადებით საუბარია გუშინდელ ინციდენტზე, რომელიც ტიმოშენკოსა და მისი შვილის შეხვედრას უკავშირდება. დაცვის მხარის მტრიცებით 3-საათნახევრიანი შეხვედრის განმავლობაში პენიტენციალური სამსახურის თანამშრომლები ოთახში იმყოფებოდნენ და დედაშვილის შეხვედრას ვიდეოკამერით იღებდნენ. პენიტენციალური სამსახური ბრალდებას უარყოფს და ინციდენტის სხვა ვერსიაზე საუბრობს. Юлия Тимошенко იძულებული გახდა უარი ეთქვა სამედიცინო პროცედურაზე, რის გამოც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მკვეთრად გაუარესდა. გერმანელმა ექიმებმა ბევრჯერ მოითხოვეს, რომ პაციენტი ორი თვის განმავლობაში მშვიდ გარემოში ყოფილიყო. ამის საპირისპიროდ კი ხარკოვის სასამართლოში ყოველ ორ კვირაში ახალი შეხვედრა ინიშნება, ან გუშინდელის მსგავსი პროვოკაციები ეწყობა. Евгения Тимошенко საავად ყოფოს თანამშრომლებმა 4 ჯერ თხოვეს, რომ წასულიყო, რადგან დედამის სამედიცინო პროცედურა უნდა ჩატარებოდა. ამის მიუხედავად იგი 9 საათზე წავიდა. რაც შეეხება ვიდეოს გადაღების ინციდენტს, დიახ, ვიდეო გადავიღეთ იმის გამო, რომ ტიმოშენკოს ქალიშვილი ჩვენს თანამშრომლებს შეურაცხყოფას აყენებდა. ოფიციალურად ვაცხადებთ, თუ ჩვენზე მსგავსი წყვილების მოგონება გაგრძელდება, ამ ვიდეოს გამოვაქვეყნებთ და მომავალშიც მსგავს მომენტებს ვიდეოკამერით გადავიღებთ. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ ტეხასის შტატის ქალაქ ელ-პასოს ბაზაზე ამერიკელ სამხედროებთან ერთად ერაყის ომის დასრულების 2 წლისთავი აღნიშნა. პრეზიდენტი პირველ დივიზიასა და 32 საჰაერო თავდაცვის სარდლობას ფორტ ბლისის ბაზაზე ესტუმრა. ობამა ერაყის ომში ნამყოფ სამხედროებს მიესალმა. პრეზიდენტმა თავის გამოსვლაში შეერთებული შტატების მოკავშირეებს ალ-ქაიდასთან ერთობლივი ბრძოლისათვის მადლობა გადაუხადა. თქვენ ერაყში მისია დაასრულეთ და წარმატებული დაბრუნდით. 9 წლიანი ერაყის ომი დასრულდა და დღეს ერაყს თავის ბედის განსაზღვრა თავადვე შეუძლია. ამერიკელი სამხედროები ერაყში აღარ იბრძვიან და იღუპებიან. დღეს ჩვენ პატივს მივაგებთ იმ 4500 სამხედროს, რომლებიც ომში დაიღუპნენ. მივესალმებით იმ 198 ჯარისკაც, ვინც ომში დაიჭრა. მოკავშირეებთან ერთად ალ-ქაიდას მთავარი ტერორისტები გავანადგურეთ და ბინ ლადენი აშშ-ის უსაფრთხოებას ვეღარ დაემუქრება. სოფლიოს მასშტაბით ამერიკის მიმართ ახალი პოზიცია მკვიდრდება, როდესაც ხალხს ეკითხებიან, თუ რომელ ქვეყანას მოჰყავს აღტაცებაში, ყველა პასუხობს, რომ ეს შეერთებული შტატებია. მიტრომნიკი ლუიზიანა შტატში სტიქიით დაზარალებული რეგიონი მოინახულა. შეერთებული შტატების პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი შტატის გუბერნატორთან ერთად იმ ქალაქში ჩავიდა, რომელიც თარეშხალმა აიზერმა ყველაზე მეტად დააზიანა. წყალდიდობის შედეგად ასობით საცხოვრებელი სახლი დაიტბორა, წყლის სიმაღლე ზოგიერთ ადგილას 4 მეტრს აღწევდა. ლუიზიანის, მისისიპისა და არკანზასის შტატებში 500,000 ადამიანი ამ დრომდე ელექტროენერგიის გარეშე რჩება. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი წყნარი ოკეანის კუნძულების ლიდერებს ხვდება. სამდღიანი ტურნეს ფარგლებში კლინტონი კუკის კუნძულებს ეწვია, სადაც წყნარი ოკეანის კუნძულების ფორუმი იმართება. სახელმწიფო მდივნის განცხადებით, შეერთებული შტატები კუნძულოვან სახელმწიფოებთან პარტნიორობას გააძლიერებს. მისი თქმით, მდგრადი განვითარებისთვის კლიმატური ცვლილებებისა და სანაპირო დაცვის პროგრამების დასაფინანსებლად შეერთებული შტატები $32 მილიონ გამოყოფს. კლინტონის ვიზიტი რეგიონში ჩინეთის მზარდი გავლენის შემცირების მცდელობად განიხილება. კლინტონმა ყურადღება გაამახვილა იმასაც, რომ შეერთებული შტატები რეგიონის უსაფრთხოებაში გადამწყვეტ როლს ასრულებს. ქსურს ჩინეთის მოქმედება იყოს სამართლიანი და გამჭვირვალე. ასევე ქსურს, რომ მათ დადებითი როლი ითამაშონ ნავიგაციისა და საზღვაო უსაფრთხოების საკითხებში. ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია რეგიონის მდგრადი განვითარება და გარემოს დაცვა. კუნძულოვან სახელმწიფოებთან მდგრადი განვითარების მისაღწევად მუშაობდი, რადგან ჩვენი ქვეყნები განვითარებად სახელმწიფოების რიგს მიეკუთვნება. ძალიან მარტივი ამოცანა გვაქვს, უნდა გავაუმჯობესოთ ჩვენი მოქალაქეების ცხოვრების პირობები.
13 ადამიანი სიცოცხლე მსხვერპლა ავღანეთში ნატოს სამხედრო ბაზასთან მომხდარ ორ ტერორისტულ არც დარდაცულთა შორის 4 პოლიციელია 50 ადამიანი მძიმედ დაიჭრა. თვითმხილველები ყვებიან, რომ თვითმკვლელმა ტერორისტმა ბარდაკის პროვინციაში ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზასთან აიფეთქა თავი. რამდენიმე წუთში კი სატვირთო ავტომანქანაც აფეთქდა, რომელშიც ბომბი იყო მოწყობილი. ადგილობრივები შიშობენ, რომ ტერორისტების რიცხვი მას შემდეგ კიდევ უფრო გაიზარდება, რაც უცხოელი სამხედროები ISAF-ის პროგრამის ფარგლებში ავღანეთის 2014 წლისთვის დატოვებენ. Pakistanis Khalar Peshawaris bazarshi avtomobilze damadrebuli bombis afetrebas 11 adamiani sitsotskhle amsqvarpla daghubulta shoris erti bavshia. Dashavda 16 adamiani afetrebis shededat 10-ze meti magaziya dazianda. Dajilebis saavat mqopoebshi gadaiqvanes, romolta shoris 5 kritikul mdromareobashia terroristul artse pasokhisemdrobloba jarjerobit artsert samkhadro dajrupebas ara ugia. Pakistanis chudelo dasavletit afghanetis sazghortan svadasva samkhadro jrupi aktivrat mokmedebs, mat shoris Pakistanis Talibanits, romolmats kveqanashi mravali terroristuli აქტიდან ახორციელა. დიდი აფეთქების ხმა გავიგე ბაზარში ვიყავი, როდესაც აფეთქება მოხდა და ვინახეთ, რომ ქუჩაში მტვერი დადგა. როდესაც ახლოს მივედით, რამდენიმე გარდაცვლილი ადამიანი ვნახეთ. რამდენიმე ადამიანმა კიდურები დაკარგა. თურქეთის საზღვართან მცხოვრების სირიელი ლტოლვილების სურსათისა და მედიკამენტების ნაკლებობას უჩივიან როიტერის ცნობითი ძულებით გადაადგილებული სირიელები ქალაქ ბაბელ სალამში არიან გაჩერებული, რომლებიც თურქეთში ორი ახალი ბანაკის გახსნას ელოდებიან. გაროსულ ლტოლვილთა სარჯენტოს ცნობით, ბოლო ორი კვირის მანძილზე თურქეთის საზღვარს დღეში 5000-მდე სირიელი ლტოლვილი კვეთდა. ამჟამად თურქეთში 80000-ზე მეტი ლტოლვილი ცხოვრობს. ანკარა შიშობს, რომ თუ რაოდენობა 100000-ს გადააჭარბებს, ეს თურქეთს გარკვეულ პრობლემებს შეუქმნის. ათი დღეა აქ ვარ, ჩემი ბავშვები მოვიყვანე, რომლებიც ავად არიან. ექიმი არ გყავს და სამედიცინო დახმარებას ვერ ვიღებთ. ბავშვები ძალიან ცუდად არიან, არც ასმეს იღებენ და არც აკვებს.